ჩიბერშეტევის ახალმა ყველაზე მძლავრმა ტალღამ ჩანს აქამდეც მოაღწია. ქართული საბანკო ბარათები ტყდება და ანგარიშებიდან ფული წამებში ქრება. ბანკი პასუხისმგებლობას არ იღებს, ვინ დაიცავს მომხმარებელს. Мэрия Тбилиси მიწას მკვეთრად აძვირებს, ამბობს, რომ საბაზრო ფასო ახლოვებს. Საკრებულო წინააღმდეგია, თუმცა მერია ჩარევის უფლებას არ აძლევს. Რა უნდა იცოდეთ, თუ კი მიწის ყიდვას ან გაყიდვას აპირებთ. Საქართველოს ფოსტა ხმელეთზე უკვე მონოპოლისტია, ახლა კი საჰაერო მონოპოლიასაც იღებს. აცხადებენ გადამზიდავები. ისინი მაღალ ფასსა და დაბალ ხარისხს დღესაც ედავებიან ფოსტას. ხალხი უარეს მოელიან. ნახეთ შაბათს ბიზნეს კურიერში.